გესალმებით. დღეს საკმაოდ საინტერესო განხილვა იყო და კონსტრუქციულ რეჟიმში ვისაუბრეთ კონკრეტულად ამ თემაზე. ჩვენი მოთხოვნა იყო რამდენიმე დეპუტატისთვის, ეს საკითხი გადადებულიყო დიდი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე და ასთა სხვადასხვაობიდან გამომდინარე. ჩვენ თვლით ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელები, რომ საკითხი არ არის ჯერომდაც შესწავლილი და დრო უნდა გქონდეს იმისთვის, რომ კონკრეტულად ამ საკითხზე ვისაუბროთ, მითუმეტეს როცა ამდენი შეკითხვა არსებობს და ზონის ცვლილება პირდაპირ არის დაკავშირებული პროექტზე, რომელიც არ არის ჯერ გამტკიცებული, არ არის შეთანხმებული და მოითხოვს გაცილებით უფრო ღრმა და ხანგრძლივ საჯარო დისკუსიებს. ამიტომ მოითხოვეთ საკითხის გადადება თავმჯდომარემ და გაითვალისწინა დეპუტატების ეს თხოვნა. საკითხი დადგა, რომ საკითხი ამოგვეღო კონკრეტულად ამ პაკეტიდან და მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმიდან და სხვა საკითხებზე გვემსჯელა, მაგრამ ამას არ იყო ხმები, მხოლოდ 10 დეპუტატმა დაუჭირა საკითხის ამოღებას მხარი. ამიტომ მთელი პროექტი გავიდა ყველა ცვლილებით ერთად, მათ შორის სწორედ ამ ზონალურ ცვლილებასთანაც დაკავშირებით, რასაც 23 დეპუტატმა დაუჭირა მხარი. ჩვენ რესპუბლიკელებმა დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია, რომ ჩვენ არ გვაქვს არავითარი წინასწარი განწყობა პროექტთან დაკავშირებით, რადგან პროექტი ჯერ არ არის განხილული და არ არის ოფიციალურად დაწყებული ამაზე განხილვები, მაგრამ ამ ზონალურ ცვლილებას მხარს ვერ დაუჭერთ, რადგან ის ნაჩქარები გქონია. 26 დეკემბერს შემოვიდა, მე მგონი გაითიშა, აი ისმის ხო, 26 დეკემბერს შემოვიდა მერიიდან ეს დადგენილება, რომ მივიღოთ ეს პროექტი და უკვე დღეს 26 დეკემბერს საკრებულოს ნომაზე გავიდა საკითხი და არ გაითვალისწინა სამწუხარო დეპუტატების მოვალეობა. გასაგებია, ხავდე ხოთუნა, დავაკონკრეტებ, თუ შეიძლება თქვენ ზოგადად პროექტის წინააღმდეგი ხართ თუ შეუსწავლელად არ გსურდათ ამ პროექტის ხარდაჭერა? არა, ხო, ამას ხაზი უნდა გაუსვათ. პროექტის წინააღმდეგი ჩვენ არ ვართ. ჩვენ ვართ წინააღმდეგი, რომ პროექტის დამტკიცებამდე, პროექტის ჯერომდაც განხილვამდე, ექსპერტების და დაინტერესებული პირების ჩართვამდე უკვე ეცვლება ზონას სტატუსი. ამას ადასტურებს დღეს და ადასტურა კიდევაც საკრებულოს თავმჯდომარე და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, რომ ეს არის დასაწყისი სწორედ იმ პროექტის, რომ ზონას შეუცვალოთ ზონალურობა, საკრეკრეაციო ზონა შეიცვალოს, მაგრამ თავად პროექტზე საუბარი დღეს არ იყო. ჩვენ წინააღმდეგი წავედით, იმიტომ რომ არც ეს საკითხია შესწავლილი ზონის ცვლილების არგუმენტაცია და არც თავად პროექტი, რისთვისაც მზადდება ასე ვთქვათ საფუძველი. პროექტთან დაკავშირებით ჩვენ პოზიციას ჯერ არ ვაფიქსირებთ, იმიტომ რომ პროექტს არ ვიცნობთ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, კაპიტონ ხათუნა.